ჩვენ ვიწყებთ დებატებს და პირველი კითხვა ბუნებრივია ხათუნა სამნიძესთან. ხათუნა, რატომ აირჩიეთ ეკლესია თვითმართველობის არჩევნების წინ თქვენი კამპანიის მთავარ თემად? რა მიგაღებინათ ეს გადაწყვეტილება? Მოგესალმებით, დიდი მადლობა ეთერში მოწვევისთვის და ამ თემაზე საუბრისთვის. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი გავლენიანი ინსტიტუტი საქართველოში და ბუნებრივია ჩვენი ინტერესის სფერო გახდა იმ გადაწყვეტილების უბრალოდ იმ განცხადებების შემდეგ, რაც ჩვენ მოვისმენთ კონკრეტულად, მაგალითად თვითმართველობის რეფორმის წინააღმდეგ, კონკრეტულად თანასწორობასთან დაკავშირებული განცხადებების შემდეგ. Магалет, როდესაც ასევე ვიცე-პრეზიდენტის ვიზიტის შემდეგ საპატრიარქომ დუმის წევრი მიიღო უამრავი საკითხია, რამაც ჩვენ მოგვცა იმის შესაძლებლობა, რომ სწორედ იმ გზავნილებით გვესაუბრა ჩვენ საზოგადოებასთან, რასაც არავინ არ საუბრობს. ეს არის თემა, რომელსაც არცეთი პარტია არ ეხება. ეს არის თემა, რომელიც პირდაპირ დაკავშირებულია საზოგადოებასთან, ქვეყნის დემოკრატიულ განვითარებასთან, ყველაზე ძლიერი ინსტიტუტია და ბუნებრივია ამ თემაზე უნდა ვილაპარაკოთ. ჩვენ რა პრობლემებსაც ხედავთ, რა არის ეს მთავარი პრობლემები, მოდით ესეც ჩამოვაყალიბოთ, იმიტომ რომ შესაძლოა ჩვენ მაყურებლის დიდ ნაწილს არ უნახავს თქვენი საარჩევნო ესეთ კლიპი. რა პრობლემებზე საუბრობთ ამ თქვენ პოლიტიკურ რეკლამაში? ჩვენ მომავთ, რომ ჩვენ გვინდა დამოუკიდებელი ეკლესია. დამოუკიდებელი ეკლესიის პირობებში შეიძლება დამოუკიდებელი რისგან? მხოლოდ დამოუკიდებელი გავლენებისგან და მართვისგან. ჩვენ ამბობთ, რომ მართული ეკლესია ძალიან საშიშია. ჩვენ ამბობთ, რომ ეკლესია საშიშია, ასეთი ინტერპრეტაცია მოყვა სამწუხაროდ რამდენიმე ძალისგან, რომელიც ეს ეწინააღმდეგება ამ ჩვენს გზავნილებს, მაგრამ ჩვენ საუბრობთ მართულ ეკლესიაზე. ჩვენ გვინდა ეკლესია იყოს დამოუკიდებელი. ის, რომ დღეს ეკლესია დამოუკიდებელი არ არის და შეზრდილია ხელისუფლებასთან და ოპოზიციური ძალების ნაწილთან, ეს არ არის ახალი, ეს შევარდნაძის დროიდან მოყოლებული არის მახინჯი პრაქტიკა, რომელიც გააგრძელა სააკაშვილის ხელისუფლება და ოცნებამ კიდევ უფრო სხვა დონეზე აიყვანა, ასე ვთქვათ. თვითმართველობის არჩევნებს რატო უკავშირებთ? იმიტომ რომ საბიუჯეტო სახსრები, რომელსაც ცენტრალური ბიუჯეტიდან იღებს ეკლესია, არ არის მხოლოდ 25 მილიონი. ყველა მუნიციპალიტეტი თითქმის, მაგალითად თბილისის საკრებულო, რომლის წევრი მე თვითონაც ვარ, თითქმის ყველა საკრებულოს თომაზე ერთლარად გადასცემს მიწას, საჯარო ქონებას ეკლესიას ყველანაირი დასაბუთების გარეშე. ყველა საკრებულოს თომაზე. ძალიან დიდი რაოდენობა გაიცემა. მარტო 2016 და 17 წლებში, რომ ვთქვათ კონკრეტულად რა მოხდა, 183000 კვადრატული მეტრი თბილისის საკრებულომ გადასცა საპატრიარქოს. ეს არის დაახლოებით 7-8 მილიონი, თუ საკრებულო თბილისი გაყიდდა ამ ქონებას და მიიღებდა შემოსავალს. საინტერესოა ამ თემასთან დასაბუთება თუ მოყვებოდა იმას, თუ რატო უნდა გადაეცათ ეს მიწები, ანუ რა გადაეცათ ეკლესია შენდებოდა თუ სხვა რამ, ანუ რა დასაბუთება ქონდა? არცეც ჯერზე კითხვის დასმის საშუალებას კი არ არსებობს და საკრებულოში ყველა კითხვას მოყვებოდა ისეთი ტიპის არგუმენტები, როგორიც არის, რომ ანუ ურჯულო, როგორ შეიძლება ეკლესიაზე ასე ლაპარაკი, როგორ შეიძლება კითხვების დასმა. აი ბოლო საკრებულოს თომაზე მაგალითად ჩვენ გადავეცით სამშენებლო მასალები საპატრიარქოს, ეს იყო ბოძები, ბეტონის ფილები და ასე შემდეგ, რასაც ასევე არავითარი დასაბუთება არ მოყოლია. ეს არის ქონება, რომელსაც თავისუფლად შეიძენდა საპატრიარქო, თუ თავის ფინანსურ რესურსებს დახარჯავდა ამაში, მაგრამ საქმე იმაშია, რომ იმდენად შეზრდილია ხელისუფლება და საპატრიარქო, იმდენად ურთიერთსარგებლოზე აგებული ეს ურთიერთობა, რომ არავითარი კითხვა არ ჩნდება, რატო უნდა გადავცეთ საჯარო ქონება, მაგალითად სამშენებლო მასალა საპატრიარქოს, რატომ და არ გამოიყენოთ სხვა მიმართულებით. გარდა ამისა, ანუ ეს პრაქტიკა, რომ შეზრდილია ერთმანეთ ხელისუფლება და საპატრიარქო, სწორედ იმ პრობლემებს იწვევს, რასაც ჩვენ ხედავთ ამ ბოლო დროს. მაგალითად 2013 წელს, როდესაც ქვეყანამ დაიწყო თვითმართველობის რეფორმა, რომელიც არის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი ამ ქვეყნისთვის, რომ ჩვენ დეცენტრალიზაცია მოვახდინოთ და თვითმართველობები იყოს ძლიერი და დამოუკიდებელი, პირველი იყო პატრიარქი, რომელმაც გააკეთა განცხადება, რომ ეს არის ქვეყნის დაშლისკენ მიმართული ნაბიჯი და საშიში ქვეყნისთვის. მან პრაქტიკულად შეცდომა შეიყვანა საზოგადოება, იმიტომ რომ ანუ ამ შემთხვევაში ეს იყო საპატრიარქოს დამოუკიდებელი მოსაზრება. თუ თქვენ ფიქრობთ, რომ ეს ვიღაცის, ვთქვათ, გავლენის ქვეშ მოხდა ამ განცხადების გაკეთება, სახელისუფლება ძალები გამოეხმაურნენ ამ განცხადებას და შეწყდა პრაქტიკულად რეფორმა და განახეორდა, გამოიშიგნა მთელი პაკეტი თვითმართველობის და რასაც მივახცეთ, მაშინ რესპუბლიკელები ძალიან აქტიურად ვიცავდით ამ პოზიციას, მივახცეთ, ეს იყო მერების პირდაპირი წესი დარჩება, 50%-იანი ბარიერი მერების არჩევნების დროს, მხოლოდ ჩანაწერი დარჩა, მაგრამ შეიძლება მის განვითარება სამხარეო საბჭოები, საკონსულტაციო საბჭოები ასევე, მაგრამ განახერდა ეს რეფორმა. მთავარი რისთვისაც დაიწყო, ეს იყო უფლებამოსილებების გადაცემა თვითმართველობისთვის და ფინანსური დამოუკიდებლობა, ეს დღესაც არ არის განხორციელებული და დღევანდელი არჩევანი
ანუ ვფიქრობ, რომ ხელისუფლებამ გამოიყენა თავისი მესიჯის გას, ანუ თავისი სურვილი, რომ გაეხმოვანებინა. ვიცე-პრეზიდენტი როცა ჩამოვიდა. Და აქვე საუბრობთ მაშინ სანა ბატონ დიმიტრისთან გადავალ რუსულ გავლენაზე, როცა საუბრობთ, ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ესეთი მნიშვნელოვანი თემა. Რა არგუმენტები გაქვთ, როდესაც ამბობთ, რომ ეკლესიაში ძალიან ბევრი ყოველთავარი ატარებს რუსულ ინტერესს? Კი, ერთ-ერთი თემა არის რუსული გავლენები. Ეს ვიზიტი შემდეგ გულისხმობს და რუსული გავლენები და სწორედ პენსის ვიზიტი არის ერთ-ერთი მაგალითი და მე რამდენიმე ციტატას კითხავთ, რამდენიმე სასულიერო პირის, რომელიც პირდაპირ უცხადებს გადაგებებზე საუბრობს, რომ ევროპა არის გარყვნილება და დასავლეთი არ უნდა იყოს ჩვენი არჩევანი. პენსის ვიზიტის შემდეგ, რომელსაც ძალიან მკაცრი და მკაფიო მესიჯები ჰქონდა, ძალიან მალე დააბალანსა ხელისუფლებამ ისევ საპატრიარქოსთან ურთიერთ შეთანხმებით და ურთიერთ სარგებელზე აწყობილი ამ ურთიერთობის ფონზე და მიიღო საპატრიარქოში დუმის წევრი, რაზეც არც ერთი ხელისუფლების წარმომადგენლისგან განცხადება არ მოგვისმენია. რუსული გავლენები გაძლიერებულია იმ თვალსაზრისით, რომ პირველად საქართველოს დამოუკიდებლობის ისტორიაში დღეს რუსეთს საყრდენი აქვს უკვე პარლამენტში ფრაქციის სახით და ჩვენ ხედავთ, როგორ დადიან ოკუპანტ ქვეყანაში დახურულ კარს მიღმა მოლაპარაკებებზე საპარლამენტო ძალები, ერთ-ერთი საპატრიარქოს ძალები. მე გეტყვით რამდენიმე განცხადება სასულიერო რატომ არის, ჩვენ არ ვლაპარაკობთ, ეს არის რუსული ინსტიტუტი, მე მინდა რომ სწორად გავიგოთ მოკლედ ჩვენი გავლენები. Модит, то შეიძლება, модит ინსტიტუტის მიმართ კრიტიკა მანკიერი მხარეები, რომელზეც უნდა ვისაუბროთ ღიად და თუ დისკრედიტაციას ვლაპარაკობთ, დისკრედიტაცია ხდება სწორედ ეკლესიის შიგნით მიმდინარე პროცესებზე, რასაც ჩვენ არ ვსაუბრობთ. კი ბატონო, ბატონ დიმიტრი სამდა გადავიდა კითხვით. ბატონ დიმიტრი, თქვენი პარტიის ლიდერმა რომ სამწუხაროდ ნინო ბურჯანაძე არ მოვიდა ჩვენ დაუპატეჟეთ ამ დებატებზე, ხათუნა სამიძე იყო თანახმა, სამწუხაროდ ხალხო ნინო არ დავთანხმდა. მოხვედით თქვენ, რისთვისაც დიდი მადლობა. თქვენ ნინო ბურჯანაძე გამოვიდა, ასე ვთქვი, პრესკონფერენცია მოაწყო რესპუბლიკელების წინააღმდეგ, თქვა რომ ეს არის აღვირახსნილი კამპანია და რაც მთავარი ან მან მოითხოვა, რომ ტელევიზიებმა აღარ გაუშვან მათი პოლიტიკური რეკლამა. რა კანონ იურისტი ხართ ამ შემთხვევაში, რა კანონიერი საფუძველი გაძლევთ ასეთი მოთხოვნის დაყენების უფლებას? მოგესალმებით ქალბატონო. დიდი მადლობა. მოგესალმებით ქალბატონო ხათუნა. მოგესალმებით ჩვენს მაყურებელს. პირველ რიგში მინდა ვისარგებლო თქვენი ეთერით და კიდევ ერთხელ გადაუხადო ქალბატონ ნინო ბურჯანაძეს უღრმესი მადლობა იმისთვის, რომ მან ღიად დაიცვა სახელმწიფოს ინტერესი, ღიად დაიცვა საქართველოს მართლმადებლური ეკლესიის ინტერესი, რომლის წიახსაც მიაკუთვნებს ჩვენი მკვიდრი მოსახლეობის 85% საკუთარ თავს და ძალიან სამწუხაროა, რომ ქალბატონ ნინო აღმოჩნდა ერთადერთი ლიდერი და ჩვენი კოალიციის ლიდერმა გააკეთა ერთადერთმა განცხადება იმ პროვოკაციულ საარჩევნო კლიპთან დაკავშირებით, რომელიც ნამდვილად იმსახურებს სამართლებრივი ხასიათის შეფასებას და თქვენი გადაცემის ქუჩში მე არ მომჩვენებიო, ვფიქრობ, სწორად ამოვიკითხე, სწორად მოვისმინე უფრო სწორად თქვენგან, რომ თქვენ უწოდეთ ამ კლიპს გაბედული და პროვოკაციული. Ну, ამ შემთხვევაში გაბედული და პროვოკაციული, რა თქმა უნდა, ერთმანეთის სინონიმები არ არიან, თუმცა მინდა დაგეთანხმოთ, რომ ეს იყო პროვოკაციული კლიპი. ვისთვის გაბედულია, ვისთვის პროვოკაციული? Და მე შევეცდები 5 წუთში აგიხსნათ, რაშია ეს ყველაფერი საქმე. სინამდვილეში ყველაფერი გაცილებით ფანალური და მარტივია, ვიდრე ერთ შეხედვით ჩანს. რესპუბლიკური პარტიამ არ გათვალა ეს კლიპი საარჩევნო მიზნებისთვის და იმისთვის, რომ ელექტორალური, თქვა, სიმპათია დაემსახურებინა. ქალბატონი ხათუნა ჰაინრიხ ბევლის გენდერული თანასწორობის ის პროგრამის კოორდინატორი იყო, ის კარგად ფლობს ტექნიკას, ეგრეთ წოდებული ფანდრაიზინგის, ანუ დაფინანსების მოპოვებისა კონკრეტული მიზნებისთვის და რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში რესპუბლიკურმა პარტიამ აირჩია სწორედ დაფინანსების მოპოვების გზა, განსაკუთრებით მას შემდეგ, რაც ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის ხელმძღვანელმა ბატონმა ლექს ტილერსონმა პირდაპირ განაცხადა, რომ პოსტსაბჭოურ ქვეყნებში და აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებში ამერიკის შეერთებული შტატები ამცირებს და მნიშვნელოვნად ზღუდავს დაფინანსებას ამა თუ იმ პროექტებისა და პროგრამებისთვის. მაყურებელმა ახსნას ისიც, მასაც შეუძლია ანალიზის გაკეთება. მე თქვენ კითხეთ, რა კანონიერ საფუძველზე მოითხოვეთ ამ თემაზე
საუბრით, იმიტომ რომ თქვენ რასაკვირველი შეიძლება ქონდეს თქვენი აზრი რესპუბლიკურ პარტიაზე, ისევე რესპუბლიკურ პარტიას აქვს თავისი აზრი თქვენს პარტიაზე, მაგრამ როდესაც ითხოვთ კლიპის მოხსნას სატელევიზიო ეთერიდან, რა კანონიერი, რა რომელ კანონზე დაყრდნობით? 5 წუთში ჩავეტევით, ხო, პირობას გაძლევთ და არ გადავწდები 5 წუთს. ხო, ამ კითხვაზე პასუხი გაქვთ. აუცილებლად გაგცემთ. აუ, პირობას გაძლევთ, რომ აუცილებლად გაგცემთ ამ კითხვაზე პასუხს. შესაბამისად, რესპუბლიკური პარტია განზრახწავიდა პროვოკაციაზე. მათ ძალიან კარგად უწყიან, რომ მათი ფრაზები, აი ეს ორი ქალბატონი, რომელიც საუბრობს და რასაც ესეთ ფრაზებს ისვრიან ჰაერში, რომ ეკლესია ებრძვის თავისუფალ აზრს, ეკლესია ებრძვის თვითმართველობას. კიდევ ერთი ბრძოლის ელემენტი გაქვთ გამოყენებული, ცილისწამებლური, რომელიც არის, მე ვფიქრობ, არამცთუ მიუღებელი ზოგადად მორალურ თვალსაზრისით და არამედ შესაძლებელი სამართლებრივადაც, იმიტომ რომ ჩვენ დემოკრატიულ მოძრაობას და თავისუფალ საქართველოს ჩამოგვიხსნეს ღია საჯარო ეთერიდან ორი საარჩევნო კლიპი მოგეხსენებათ, მხოლოდ იმიტომ, რომ საზოგადოებრივმა მაუწყებელმა არ ჩათვალა საჭიროდ კარტელური გარიგების შედეგად მედიკამენტების, ასე ვთქვათ, გაათმაგებული ფასის ფასად გაყიდვის ფაქტის გამოტანა ჩვენს მიერ გასაშუქებლად საჭიროდ. თქვენ მოგეხსენებათ, რომ ის პრეპარატი, რომელიც ცნების საწინააღმდეგოა და რომლის ღირებულება 8ჯერ მეტია, ანუ 800%-ით მეტია ვიდრე სამეზობლოში, ჩვენ გამოვიტანეთ როგორც ნათელი დადასტურება იმისა, რომ ქვეყანაში მძვინვარებს კარტელური სააფთიაქო მაფია. და მეორე შემთხვევაში სიტი პარკთან დაკავშირებთ. ორივე ჩამოგვიხსნეს. მაშინ როდესაც თქვენ ქალბატონო ხათუნა და ქალბატონ თამარი, თქვენი კოლეგა, ღიად მიდიხართ პროვოკაციაზე. ღიად მიდიხართ პროვოკაციაზე და ცილს წამებთ. როგორც თქვენ თვითონვე განაცხადეთ, ყველაზე გავლენიან ინსტიტუციას იმაში, რომ ის ებრძვის თვითმმართველობას და ის ებრძვის პიროვნების თავისუფალ განვითარებას, ალბათ, ხო, მაგისტმაგინობად. თავისუფალ არჩევანს. კიდევ არის. ანუ თავისუფალ არჩევანს რომ ებრძვის საქართველოს საპატრიარქო და ეკლესია. ამას თქვენ აკეთებთ, ამ განცხადებას აკეთებთ საარჩევნო კლიპში. ბუნებრივია, კითხვა ისმის, რითი ასაბუთებთ ამას, ეს ერთი. მეორე, როდესაც თქვენ აკეთებთ განცხადებას იმასთან დაკავშირებით, რომ საქართველოს მართლმადებელ ეკლესიას უნდა შეეზღუდოს დაფინანსება, თქვენ მართალია საქართველოს პარლამენტის წევრი არ ყოფილხართ, მაგრამ თვითმმართველობაში, როგორც აჭარაში, ისე თბილისში მონაწილეობდით და ძალიან კარგად უნდა უწოდეთ, რომ საქართველოს კონსტიტუცია პირდაპირ ითვალისწინებს განსაკუთრებულ როლს და დამსახურებას საქართველოს სახელმწიფოებრიობის ფორმირებაში ქართული მართლმადებელი ეკლესიისა. აქ მე ხას უსვავ, არ ვაკეთებ აქცენტს ქონებრივი რესტიტუციის ვალდებულებაზე, რაც საქართველოს სახელმწიფოს აღებული აქვს ქართული ეკლესიის წინაშე. მეორე სტანდარტი, რომელსაც მართლა გაკვირვებით მინდა დაგისვათ, კითხვა პატა ზაქარიაშვილი იყო თქვენი კოლეგა, რომელმაც ღიად მოითხოვა სხვადასხვა კონფესიების დაფინანსება პარალელურად მართლმადებელი ეკლესიის დაფინანსების. ანუ თქვენ უნდა ჩამოყალიბდეთ, ქალბატონ ხათუნა, თქვენ ითხოვთ სხვა მაშინ იყო პარტიის წევრი და თქვენთან აფილირებული იყო თავიდან ბოლომდე. მე მოგეცეთ საშუალება, მაგრამ უკაცრავად, მოდით ჯერ ჩამკითხოთ გაცით პასუხი. არა, დავასრულე ქალბატონო. თქვენ არ ჩამოყალიბებული უკვე. თქვენ ჩამოყალიბდით. ანუ თქვენ არ უჭერთ მხარს მართლმადებელი ეკლესიის დაფინანსებას, მაგრამ მხარს უჭერთ მაგალითად იუდეური თემის, მუსლიმური, ისლამური თემის, ევანგელისტურ ბაპტისტური ეკლესიის, თქვათ, კათოლიკური თემის დაფინანსებას? არ უჭერთ. ხო, თქვენი პარტიის წიაღიდან ესეთი განცხადებები ჟღერდა რამდენიმე წლის წინ. ესე იგი პოზიცია შეიცვალეთ. პარტიის წევრი არ არის დიდი ხანია. პოზიცია შეიცვალეთ, გასაგებია. ხო, ლაპარაკობთ რესპუბლიკურ პარტიაზე. ეს პლატფორმა იყო პოზიცია, ეს პლატფორმა. მომავლის ხედვაზე. ეს პლატფორმა იყო თქვენი პარტიის ბაზაზე. ატა ზაქარიაშვილი როგორც მინისტრი ლაპარაკობდა ამაზე, ჩვენ ლაპარაკობთ დღეს, ბატონ დემიტრი, თქვენს არგუმენტებს. რაც მთავარია, რაც მთავარია, უბრალოდ სანამ თქვენ მე დებატებში დებატების საშუალებას მოგცემთ, კითხვაზე პასუხი. რაც მთავარია, რატომ უნდა ჩამოიხსნას თქვენი სამართლებრივი საფუძველი რა არის? სამართლებრივი საფუძველი არის ღია პროვოკაცია ქართული სახელმწიფო ინტერესის წინააღმდეგ, ღია გალაშქრება იმ ინსტიტუტის წინააღმდეგ პროვოკაციული და ცილისწამებლური მეთოდებით, რომელსაც კონსტიტუციური ხელშეკრულება, კონსტიტუციური, ასე ვთქვათ, ხელშეკრულების საფუძველზე აქვს ურთიერთობა სახელმწიფოსთან, კონკორდატს გულისხმობ და რომლის საფუძველზე ის აღიარებულია, ასე ვთქვათ, მისი დამსახურება და ღვაწლი აღიარებულია სახელმწიფოს მხრიდან. და როდესაც თქვენ ღია პროვოკაციაზე მიდიხართ და ამ ყველაზე გავლენიან ინსტიტუტს არც მეტი არც ნაკლები ადანაშაულებთ, რომ თურმე ეკლესია ებრძვის, ვინმე პირი კი არა სუბიექტი ეკლესიიდან, არა, თქვენ აღნიშნავთ ეკლესია ებრძვის. კარგად მოუსმენთ კლიპს. დიახ, ეკლესია ებრძვის თვითმმართველობას, თქვენ ამას ამბობთ? საპატრიარქო. ეკლესია ებრძვის დაასრულეთ თავისუფალ აზრს.
თქვენ ამას კი ბატონო, მაგრამ თავისუფალი აზრი არის თუ არა ის, რომ ადამიანმა გამოხატოს თავისი აზრი იმის შესახებ, თუნდაც ყველაზე გავლენიანი ინსტიტუციის შესახებ, მართული ეკლესიის საშიშია, უკაცრავად. ეკლესიის წიაღში საპატრიარქოს ბუნებრივია გააჩნია მართვის ორგანო, ის იმართება, მას გააჩნია სრული ავტონომია, სახელმწიფოს არ აქვს უფლება მის მართვის პროცესში ჩარევისა და არ აქვს უფლება ჩარევისა. Და როდესაც თქვენ ამბობთ, რომ მართული ეკლესია საშიშია, სინამდვილეში თქვენ მიმართავთ ძალიან ბოდისვიხტი შეფასებისთვის, ამგვარი შეფასებისთვის, მაგრამ ძალიან იაფფასიან მეთოდს იმისთვის, რომ ინსტალირება მოახდინოთ ადამიანის გონებაში და განსაკუთრებით მომავალ თაობებში. Იმისა, რომ თურმე ესეთი რამ შესაძლებელია წარმოითქვას პოლიტიკოსის მხრიდან, რომ ეკლესია საშიშია. გასაგებია. მართული ეკლესია. კაპიტონ ხათუნას გასაგებია. გოზდომის ერთ-ერთი წევრის ვიზიტი აღნიშნეთ საპატრიარქოში და მოიყვანეთ არგუმენტად იმისა, რომ რუსული გავლენები ერთ-ერთი ბრალდება თქვენი, რომ ეკლესიაში იზრდება რუსული გავლენები. თქვენ ამას აღნიშნავთ. მე მინდა შეგახსენოთ, კაპიტონ ხათუნა, და თქვენ ხელისუფლებაში ბრძანდებოდით არც ისე დიდი ხნის წინ, რომ როდესაც ეუთო საპარლამენტაშორისო ასამბლეა გამართა თბილისში, რუსული დელეგაციის ხელმძღვანელობა და მისი პირადად ხელმძღვანელი ლეონიდ სლუცკი იყო პერსონა ნონ გრატა, რომელიც არ უნდა შემოსულიყო საქართველოში. მე მაშინ თუ გამახსენებთ, რომ თქვენ ერთხელ მაინც აიმაღლეთ ამასთან დაკავშირებით ხმა, მე ხმას არ ამოვიღებ. დიო, არაერთგზის და შემიძლია წარმოგიდგინოთ. ყველა საჯარო ეთერში გავაკეთეთ განცხადება, ჩვენ პოლიტიკური საბჭოს დონეზე ვაკეთებთ განცხადებებს და ლიდერები არა ვართ ვალდებული, რომ ცალცალკე ვაკეთოთ განცხადებებს. პოლიტსაბჭო ვაკეთებს განცხადებებს. ხათო, თქვენ თქვით, რომ ერთადერთი პარტია, რომელიც გამოეხმაურა ამ ანუ რა არის ეს ფორმალური სტანდარტი? ეს არის პროგრესული პარტია, რომელიც არ მალავს ამას, ესეთი იყო თქვენი განცხადება ნინო ბურჯანაძის გამოსვლაზე. რატომ აინდა მას ნინო ბურჯანაძე ამის ახსნა გააქვთ? ჩვენი შეფასება და მე ვეცდები, რომ ყველა თქვენს მიერ მოყვანილ ბრალდებას, ასე ვთქვათ, რამდენად პროვოკაციულია და ანტისახელმწიფოებრივი პასუხოთ. ერთადერთი პარტია, რომელიც ნიშანდობლივია, რომელიც გამოეხმაურა ჩვენს კლიპს და თან თქვა, რომ ის უნდა მოიხსნას ეთერიდან, თქვენმა ლიდერმა თქვა, რომ მე არ მაქვს პრეტენზია რესპუბლიკურ პარტიასთან, მიმართავ ტელევიზიებს და მე მას ურჩია, რომ სასამართლოსთვის მიემართა, მათ შორის იმის გამოც, რომ თქვენი კლიპი, რომელიღაც არ გაუშვეს ეთერში, ეს არის სასამართლოს განხილვის თემა, მაგრამ რეგულირებელში მისატანის არ საჩივარია. რეგულირებელში საჩივარი უკვე მიიტანეს, ტელევიზიებს ჰქონდა თავის დასამუთება და აღიდგინათ ეს კლიპები უკვე გადის ეთერში. ხო, მით უმეტეს, რაც შეეხება ანტისახელმწიფოებრივ გზას. რეგულირებულ კლიპებს, რომელიც ჩამოგვიხსნა. ჩვენ მოვიდეთ სასამართლო პროცესში და ბატონი ვასიკო მაღლაფერიძეს უცხება დაჯარიმდა. გასაგებია, მაგრამ ხო, რა შუაში ამბობს, ამიტომ ჩვენს შემთხვევაში, თუ თქვენ თვლით, რომ ეს ანტისახელმწიფოებრივია, როცა ჩვენ ვლაპარაკობთ ერთ-ერთ ინსტიტუტზე, რომელსაც აქვს დიდი გავლენა, კი, რომელსაც ცენტრალური ბიუჯეტი აფინანსებს 25 მილიონით, გარდა ამისა სახელმწიფო ბიუჯეტის გარდა მუნიციპალური ბიუჯეტი და რო გითხრათ რიცხვები, ხა წარმოადგენენ, რომ კონდეს 2014-ში 32 მილიონი გადაერიცხა მაგალითად საპატრიარქოს, 2015-ში 31 მილიონი მიწებს თუ შევხედავთ თბილისიდან, როგორც გითხრათ ბოლო ორ წელიწადში ნახევარში 183000 კვადრატული მეტრი გადაეცა ერთლარად. 2015 წელს 565 მიწის ნაკვეთი გადაეცა მთლიანობაში 16.752.000 კვადრატული მეტრი, რომელიც 6ჯერ მეტია მცხეთაზე. ამ ყველაფერს თუ გავითვალისწინებთ, კონკორდატი, რომელსაც მელაპარაკებ, კონკორდატი ირღვევა სწორედ ასეთი პოლიტიკით, როდესაც ხელისუფლება სრულად უკონტროლოთ ყველანაირი კომპენსაციის დათვლის გარეშე, ყველანაირი წესების გარეშე, მსჯელობის გარეშე გადასცემს ეკლესიას ამ თანხებს, გადასცემს მიწებს და არავითარი კონტროლი ამასთან დაკავშირებით არ არსებობს. და თქვენ იცით, რომ გადასაცემი ჯერ კიდევ ძალიან ბევრია. მე არ გაწყვეტინებ. არა, ჩაგეშეილება. მე არ დარწმუნებული ვარ, რომ თქვენ ისევე გინდათ, რომ კარგ ქვეყანაში და თავისუფალ საქართველოში და კარგი მომავალი ქონდეს თქვენ შვილებს, როგორც მე მინდა ჩემი შვილისთვის, მაგრამ ჩვენ ამას სხვადასხვანაირად ვხედავთ. და რატომ ხედავთ სხვადასხვანაირად? სწორედ ამიტომაც ჯერ გამართოთ ამ თემაზე. თუ თქვენ თვლით, რომ ეს არის ანტისახელმწიფოებრივი, აუცილებლად უნდა მიმართოთ სასამართლოს ასე ამას მოგიწოდეთ ხოლმე. რაც შეეხება ჩვენს კლიპს და რამდენად არის რუსული გავლენები, მე წაგიკითხავთ რამდენიმე ქადაგებინა რამდენიმე მონაკვეთს. ქართულ ხალხს თუ მკითხავთ, ვინ თქვა, ესეც მიწერია. ქართულ ხალხს ჭირდება, ხალხს არ ჭირდება ევროპა, რომლის სწორებას ბოდიში და უკანალზეა, თუ ზნეობრივად ამაღლებული საქართველოს ჭირდება, როგორც დავით თამარის დროს იყო. ერთ-ერთი გზავნილია ასევე
საცოლოები პირებს, რომლებიც ხადაგებენ თავისუფალ არჩევანზე, როცა გელაპარაკებით, ამას უსაფრთხოა, რაც უფრო დაუახლოვდებით ევროპულ და ამერიკულ ფასეულობებს, ეს არის მამა გიორგი რასბაძე. რაც უფრო დაუახლოვდებით ევროპულ და ამერიკულ ფასეულობებს, მით მეტად დავშორდებით ქრისტეს და ეკლესიას. ეს არის დღევანდელი დასავლური პოლიტიკის ამოსავალი წერტილი და ისინი არც მალავენ, რომ მათი უპირველესი სამიზნე არის ქრისტიანობა. ანუ თქვენ ეს გამოხატვის თავისუფლებაში არ ჯდება, მსგავსი Argumente, Radomats Wambotrom, Sapatriarchi, Aris, Rusuli Gaulenevi. Es Aris, Solid, Es Argumente, Amazon, Solid, Rascheva, und der Tora, Rusatlieros, Antida Saluri, Propaganda Sakatolo, Komplex Rusatlieros, Tushelva, Tren Ragin, der Quattro, Israel, Eronul, Positia, Interestan, a priori Rusulia, Amazon, Argat, Tushelva, Tran Problema, Gott, Quentin, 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 და წარმოვიდა და თქვენთვის პრობლემა ამაზე ლაპარაკი თქვენ ხიდეთ პროსული ძალახად და სწორედ ამიტომ ძალიან საინტერესოა და მე მინდა ეს მაყურებელმა განსაჯოს ერთადერთი პარტია რომელიც გამოეხმაურა თან ქალბატონ ნინოს ვიზიტის შემდეგ პატრიარქთან ჩვენს ამ გზავნილებს პოლიტიკურს რომელიც უფლებაც გვაქვს და თუ არა და სასამართლოს უნდა მიმართოთ მხოლოდ პრორუსული ღიად პრორუსული ძალა და უპირისპირდა სწორედ ამ გზავნილებს და ისეც არის ნიშანდობლივი რომ ღიად პროსული ძალა იცავს საპატრიარქოს ამ მიმართულებით. თქვენ ამბობთ თქვენ ებრძვით რელიგიას, საწმუნებს პირდაპირ გეუბნებით. მე ვარ პარტიის თავმჯდომარე. მე თავს მივიჩნევ, მივიჩნევდი და მომავალშიც მივიჩნევ როგორც ეროვნული ინტერესების დამცველს. თუ ეროვნული ინტერესის დაცვა არის პროსული ნარატივი, მაშინ თქვენი ლიბერალური ინტერნაციონალის ნარატივი რეალურად არის რეალურად არის ლიბერალური ფაშიზმის გამოვლინება. და მე არაერთი მაგალითი შემიძლია დაგიმტკიცოთ ეს. არ გაწყვეტინებდით და თქვენ თუ მეტყვით არ მოგიწყვეტთ თქვენზე ნაკლებად ეროვნული ადამიანი ჩემი გამოხატვის თავისუფლებიდან გამომდინარე შემიძლია გიწოდოთ რომ ხართ ფაშისტი და ხართ ლიბერალი ისევე შემიძლია ვთქვა თქვენზე თქვენი ლიდერი ოდესაც ჩაბრძანდება რუსეთში და ხელშემოერთვის პუტინს დიახ ის ეწევა ანტი ეროვნულ კამპანიას თქვენგან განსხვავებით ჩვენი ლიდერი გამოირჩევა განსაკუთრებული პოლიტიკური წონით და გამოირჩევა იმ უფლებებითა და უნარებითა და შესაძლებლობებით, რის გამოც მას ყველგან ესაუბრებიან ვაშინგტონშიც, ბრიუსელშიც და მოსკოვშიც. თქვენგან განსხვავებით. რაც შეეხება თვითმართველობას და რატომ თვითმართველობის არჩევნების დროს ჩვენ პირდაპირ უკავშირებთ თავისუფალ არჩევნებს და თვითმართველობას საპატრიარქოს გავლენებს, იმიტომ რომ სწორედ ყველა არჩევნების წინ, ყველა სტატისტიკა ამას მოწმობს, იზრდება დაფინანსება მაშინ, როდესაც ხელისუფლებას სჭირდება მხარდაჭერა. პირდაპირ პროპორციული საარჩევნო პერიოდთან ეკლესიის დაფინანსება. თვითმართველობას რატომ ებრძვის? კიდევ ერთხელ გეუბნებით. 2013 წელს თქვენ ვარაუდი ამ ხელისუფლების მე ფაქტები. არა, ეს ვარაუდია. ისო დაფინანსება ეზრდება საპატრიარქოს. არა, სტატისტიკა მოწმობს, ბატონო, მე ანუ კახური ლოგიკით მიყვებით, ყვითელია მრგვალია და ლიმონია, ამას მეუბნებით? ანუ რაღა კი ეზრდება. ბატონო, შემოვიდეთ რენდის პოზიციით, მე თქვენ. არა, იმიტომ რომ თქვენ ვარაუდებით მესაუბრები, ბატონო ხათუნა. მე თქვენ მტკიცებულება დამიდეთ, როდესაც პროვოკაციაზე მიდიხართ და ამას მე არ ვამბობ. ტელეკომპანია რუსთავი 2 თავის ქუჩი წერს რომ თქვენ წახვედით პროვოკაციაზე და ვეთანხმები ქალბატონ კვესიტაძეს თქვენ წახვედით პროვოკაციაზე თქვენ ხართ პროვოკატორი და თქვენ აგოთ პასუხი პროვოკატორი არა ძალიან პარტიას გულისხმობთ ხო მე თქვენ გესაუბრები და პარტიაზე წახვედით თქვენი პარტიის პირველი ნომერი და პრეტენზია გაქვს საკრებულოს თავმჯდომარეობაზე ხო ძალიან მე ვარ რესპუბლიკური პარტიის პირველი ნომერი და ჩვენ ერთად ჩვენ სხვადასხვა შეხედულებებით, მაგრამ გვინდა რომ საკრებულოს წევრები ვიყოთ. თქვენ რომ წარმოიდგინოთ და გახდეთ საკრებულოს თავმჯდომარე. და შეზღუდული რესურსებით მოვიდეს შეზღუდული ფინანსური რესურსია და მოვიდეს გადაწყვეტილების მიღებისთვის თქვენი არჩევანი. გაქვთ მაგალითად არ ვიცი 500,000 და გაქვს არჩევანი გადასცეთ თუ არა ეკლესია საპატრიარქოს რომელიმე ეკლესიის ჯებირის გასამაგრებად თუ ჰობის გასამაგრებად თუ გადავსცეთ მაგალითად შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვების მარტოხელა დედებს მათი სოციალური ნომერის ძალიან დიდი როგორ არჩევანს გააკეთებთ? თქვენ არ ვიცი გერმანიაში სასწავლებლად და რა ფაკულტეტზე და რა სპეციალობაზე უკრავთ, მაგრამ არა ჩვენ როდესაც სამართლებრივ ჩვენ დაგვისვა წამყვანმა შეკითხვა. აა, კითხავს არიღებთ ბატონდებით. ყველა თქვენს კითხვას უპასუხეთ. ეხლა მიპასუხეთ. ძალიან მარტივი კითხვა. საკრებულოს თავმჯდომარე ხართ და გაქვთ 500,000. შეგლეთ ხოლმე ერთი მიმართულებით დახართ. პროგრამა, რომელიც დააფინანსებს მარტოხელა დედებს, რომლებსაც ყავთ ასეთ პროგრამა არ არსებობს და ჩვენ გვინდა რომ ეს პრობლემა. მარტოხელი დედის კაპუსი არ არსებობს და რანე? დაუქმებული ეს. შესაძლებლობის ან კითხვას გაურბი ხართ. შესაძლებლობის მქონე ბავშვების
შობელს, რომელიც არის მარტო დედა და ზრდის მარტო ხელ, მარტო ხელ, როგორც მარტო ხელა ასეთ ბავშვს. ანუ თუ ეკლესიას სად დავხარჯავ თან ხარ. გადაწყვეტა გაქვთ მისაღები, იმიტომ რომ მეტი თან ხარ არის, ბიუჯეტზე მსჯელობ და თქვენ უნდა გადაწყვეტოთ როგორც თავმჯდომარემ თქვენი პოზიცია მაინტერესებს. ეკლესიას გადასცემთ თუ ასეთ პროგრამაში დააფინანსებთ. ყველა შემთხვევაში მე რა თქმა უნდა პრიორიტეტს გავაკეთებ იმ საკითხთან დაკავშირებით, რომელიც ყველაზე უფრო მეტად მიმაჩნია. აი ახლა გეკითხებით რა მეკითხებით. საშურად და საჭიროდ. რომელია საშური და საჭირო? ახლა პირდაპირ გეკითხეთ, ანუ გადაწყვეტა ყველაზე უფრო მოწყვლადი, ყველაზე უფრო დასახმარებელი, ყველაზე უფრო სოციალურად დაუცველი ჯგუფებისთვის მხარდაჭერის გამოცხადება. მაგრამ თუ იგივე პროცესში მონაწილეობას ღებულობს საპატრიარქო კონკრეტულ მოცემულ ვითარებაში, შესაძლოა მასშტაბი და მოცულობა, ასე ვთქვათ, დასახმარებელ პირთა ბენეფიციართა იზრდება აქედან გამომდინარე, შესაძლოა ეს გადაწყვეტილება ყოფილიყო მისაღები. მე რას მივიღებ? თქვენ საკრებულოს შეფასებაზე პრეტენზია გაქვთ? რას ნიშნავს პრეტენზია? გადაწყვეტილება არის მილიონი საკრებულოში, საკრებულოს პრეტენზია არის. თქვენ გადაწყვეტოთ და მითხრათ, სად გამიმართავდეთ 500,000 ლარს, როცა გქონდეთ ამ გადაწყვეტილების მიღების საშუალება. მე გაგეცით პასუხი. სად? მისცემდით ყველაზე უფრო მნიშვნელოვნად, რა თქმა უნდა, ყველაზე უფრო მნიშვნელოვნად მოწყვლადი ჯგუფის მხარდასაჭერად. სწორედ ამას ვამბობთ ჩვენც. ჩვენ ამაში ვთანხმდებით. ჩვენ ვამბობთ, რომ თუ საკრებულომ 8 მილიონის ქონება გადასცა საკრებულოს საპატრიარქოს, 5 მილიონი გამგეობებმა გადასცა საკრებულოს ფულადი სახსრებით, იმის ნაცვლად რომ ეს გადავცეთ საკრებულოს, რომელსაც აქვს შესაძლებლობა ძლევამოსილია ძალაუფლებს საპატბოდიში საპატრიარქოს, რომელსაც აქვს უამრავი ფინანსური ხარჯები, ხო ხედავთ არა რომ ეპისკოპოსებს თანხების პრობლემა არ აქვს და ბიზნესებში არიან პირდაპირ ჩართული. ეს ხო მე არ ვამბობ, უამრავი სიუჟეტი გაკეთდა ამაზე და შიდა საპატრიარქოს საკრებულოს ხარულაპარაკობთ. რატომ გადა ეს თანხა საპატრიარქოს მიზნობრიობა. თქვენ არიცით ბატონო, არავინ არიცის. ამაში თქვენ მოყავთ არგუმენტი და თქვენზეა. თქვენ თუ მეტყვით სად იხარჯება ეს ფული? აუდიტის სამსახური ვერ ამოწმებს. არავინ არ ამოწმებს, როდესაც 10,000-ობით ლარს რიცხავთ ეკლესიის გასარემონტებლად, მაგალითად, მე დავსვე ესეთი კითხვა საკრებულოში, თუ შეიძლება რომ შევამოწოთ მართლა გარემონტო თუ არა ესა თუ ის ეკლესია? პასუხს ვერ ხსენ, იმიტომ არავის არ აქვს შემოწმების ფლება. პირჯვარი გადაიწერა საკრებულოს წარმომა და მითხრა პირდაპირ, რომ საპატრიარქო არ არის ჩვეულებრივი დაწესებულება, მინდა რომ შეამოწოს. აი ასეთი დამოკიდებულება სწორედ ანტისახელმწიფო. გასაგებია. მე ჩვენ თანხდებით ერთ რამეში, დავასრულებ და მე მოგისმენთ. ჩვენ თანხდებით ერთ რამეში, რომ რაშიც მიპასუხეთ, როგორც გადაწყვეტილების მიღების საშუალება რო ქონოდათ. ეს თანხები უნდა მიმართოთ სწორედ იმ მიმართულებით, სადაც არის გაჭირვება, სადაც არის საკასე გადასაწყვეტი. დღეს არ არსებობს ეს პროგრამი 170 ბავშვი აუტიზმით. პრობლემის საშუალება ერთი დაბადა საშუალება თუ კითხავთ არა დაფინანსებული ამას ამელოდეთ ეკლესიის ნაცვლად რომელსაც აქვს ფინანსური სახსრები ჩვენ ეს თანხები უნდა მივართოთ სხვაგან და სწორედ ასე უყურებთ სახელმწიფო პრობლემის საქმეს და არა თქვენი არგუმენტები სრული პასუხი მინდა გაქცეთ კი ბატონო პირველ რიგში თქვენ საკრებულოს წევრი ბრძანდებით და ალბათ იცით რომ თბილისში ჯერ კიდევ დარჩენილია ქონებათა ის ჩამონათვალი, რომელიც საპატრიარქოს ეკუთვნის უაპარაგოთ. მაგალითად ეს არის 7 ნატაზრალი შენობა, ეს არის ორთაჭალაში ქსანისის ქუჩა ნომერი 82, ხლა ამას ვიხსენებდი. პეროსკაის 2 ნომერში, ევსტათი მცხეთელის ტაძარი, ეს არის რუსთაველის 58 ნომერში, თეოდოსი ჩერნიგოველის სახელობის ტაძარი და კიდე ორი ტაძარი ჩუღურეთში და ნაძალადევში. ასევე წმინდა ოლღას ტაძარი ჩიტაძის ქუჩაზე და ანდრია პირველწოდებულის ტაძარი პუშკინის მოედანზე. მოდი, მე ჩამოგითვალეთ, თქვენ 7 ნატაძრალი შენობა, ან ტაძარი, რომელიც შემდგომში ბოლშევიზმის აგრესიის შედეგად გადაეცა სამოქალაქო პირებს, გასხვისთან და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ქონებრივი რესტიტუციის ფარგლებში სახელმწიფოს აქვს ვალდებულება, გნება თვითმმართველობის დონეზე და გნება ცენტრალური ბიუჯეტის დონეზე, რომ ეს შენობები გადასცეს საპატრიარქოს. დღემდე მიუხედავად არერგზის მოთხოვნისა და მე მაქვს წაკითხული არაერთი წერილი. კი ბატონო, აქ საპატრიარქოდან გაგზავნილი სამწუხაროდ ვერ ხერხდება. გასაგებია, ეს თემა გასაგებია. რა შეეხება იმას, რომ შესაძლოა, აი რა გარკვეული ქონებრივი რესტიტუციის კომპენსაციის ფარგლებში ხდება ფინანსების გამოყოფა? ჩვენ აუცილებლად უნდა ვიცოდეთ, ბუნებრივია ცენტრალური ბიუჯეტის იმ ნაწილის გარდა, რომელიც ისედაც არის გამოყოფილი საპატრიარქოსთვის, თუ კი დამატებითი გამოყოფა ხდება თანხებისა, რა საფუძველზე ხდება, ამისთვის ბუღალტერიაში და შესაბამისად საფინანსო სარევიზიო მაპატი დავასრულებთ თქვენ. ძალიან ხო. საფინანსო სარევიზიო კომისიაში ჩვენ აუცილებლად უნდა გქონდეს დოკუმენტი. ხდებით ხო რას ვამბობთ? ანუ ის რაც 25 მილიონი არსებობს ცენტრალური ბიუჯეტიდან ასიგნება საპატრიარქოსი და ეკლესიის მხარდასაჭერად და ის რაც ისიც უნდა ვთქვა, რომ საზოგადოება არ შევიყვანოთ შეცდომაში, რომ აი ამ 25 მილიონი საპირწონე სხვადასხვა კონფესიებისთვის პროპორციით 1:4-დან ხდება დაფინანსება.
რამოდენიმე კონფესია. გასაგებია, უნდა მაგრამ პროფესია მოიწურა, ნახევარი საათი გავიდა. ბატონ დიმიტრი, მე მინდა გითხრა, მე ამაში გეთანხმები. თემას დავუბრუნოთ. ამ საკითხში მე თქვენ რა თქმა უნდა თქვენ კითხვას მისვავთ, მე გეუბნები. ის რაც 25 მილიონის გარდა გადის საკრებულოდან, გადის გამგეობებიდან, გადის სხვადასხვა ლოკალური ბიუჯეტებიდან, ამასთან დაკავშირებით უნდა არსებობდეს საფინანსო დოკუმენტი. Ak oriazri არ არის. Და თქვენ მე მეუბნებით რომ არ არსებობს ეს დოკუმენტი. არსებობს ხელმოწერებიან მოსახლეობს რომელიც არასდროს არ ძალიან საინტერესოა. დიდი მადლობა ამ ინფორმაციაზე. გასაგებია ამის შემდეგ მე შესაძლებლობა მექნება ნოემბრიდან გავაკონტროლო იმედია ეს საკითხი და აუცილებლად გადავამოწმოთ. გასაგებია შეხედოთ და შევეჭაროთ ხე ხედავ თუ შეიძლება. საპატრიარქო არის ერთ-ერთი ინსტიტუტი უფრო კომპლექსურად უფრო გლობალურად შეხედოთ საკითხს რომელიც ხელს უშლის აი სწორედ ესეთი გადაწყვეტილებების შეზრდა ხელისუფლებას ხელს უშლის ქვეყნის დემოკრატიულ განვითარებას. ეს არ არის ერთადერთი ინსტიტუტი. სამწუხაროდ არის მეორე ფაქტორი და მესამეც, რომელზეც ძალიან მოკლედ ვილაპარაკებ. მეორე არის ღიად პრორუსული ძალები და ასევე დაფარული პოლიტიკური ძალები და საყრდენები რუსეთის პუტინის საქართველოს. ეს არის ფრაქცია დღეს პარლამენტში, სამწუხაროდ ასეთი რამ აქამდე არ ყოფილა. სხვადასხვა ქართული მარში იქნება თუ ასე შემდეგ ძალები. და არის მესამე ფაქტორი, რომელიც არანაკლებ მნიშვნელოვანია და ძალიან სახიფათო, ეს არის სატელიტი ოპოზიციური პარტიები. მე მაგალითებით გეტყვით, სვინ არის სატელიტი ოპოზიციური პარტიები? არა, ერთი სატელიტური პარტია, რომელიც არის კონტროლირებადი, რომელიც არის იმისთვის, რომ ხელისუფლების ბიზინა ივანიშვილს ჭირდება საყრდენი ოცნების გარეთ და მან საყრდენები გაიჩინა. არის მაგალითად ინო ბურჯანძის პარტია თქვენი აზრით? არა, განსხვავებით ამ პარტიებისგან, ეს არის გულწრფელი პოზიცია დემოკრატიული მოძრაობის, რომელიც ღიად აცხადებს, რომ ეს არის პრორუსული, არ აცხადებენ ღიად. ძალა არ არის. მე არასოდეს არ განმიცხადებია რომ ვარ პრორუსული, მე შეურაცხყოფად ვთვლი პრორუსული ძალად ჩემს მოხსენებას და გთხოვთ ჩემთან დასწრებით. ხალბატონ ნინოზე ვილაპარაკებ, კი ბატონო, ბატონო. მე ამ შემთხვევაში პარტიის პოზიციას მოგახსენებ. ხალბატონ ნინო, ჩემთან დასწრებით, ძალიან გთხოვთ ჩემთან დასწრებით, ნუ მომისმენიეთ პრორუსულ ძალად. გასაგებია. მე ვთვლი რომ ჩემი პოზიცია თავიდან ბოლომდე წესით და ესე ვთვლი სუბიექტურად. არა, ძალიან საინტერესო სატელიტ პარტიებს და საუბრობდით და ძალიან საინტერესოა. ეს არის პოსტსაბჭოთა მართვის მეთოდები, ეს არის საპატრიარქოს შეზრდილი და ხელისუფლების გავლენები, ეს არის პროგრესულად ღიაძარები და ქვეყნის შიგნით ფსევდო ოპოზიციური პარტიები. მაგალითად, რესპუბლიკური პარტიისგან წასული რესპუბლიკელები, ჩვენ დიდი ხანი ავაკურდებით ამას და რთული უსუფაშვილი არის დღეს სატელიტი პარტია. უსუფაშვილის შენების მოძრაობა არის ასეთი ფსევდო ოპოზიციო სატელიტი პარტია, რომელსაც ბიზინა ივანიშვილი ცდილობს რომ ოცნების გარეთ გაიჩინოს საყრდენი. ესეც არის პოსტსაბჭოთა მართლობა, რამდენიმე ფაქტს გეტყვით. ეს სერიოზული თავდასხმა თქვენს ყოფილ თავმჯდომარეზე. ეს არ არის თავდასხმა, მე ვლაპარაკობ ფაქტებით. რატო წავიდა უსუფაშვილი და რატო რა მოხდა პარტიაში, ეს სხვა თემა, ჩვენ ვლაპარაკობთ მერე. ეს თემა არ არის, უბრალოდ ეს მინდა, ეს კომპლექსურად მინდა შევხედოთ ამ პრობლემას. არის სხვა პარტიებსაც არის საუბარი. აი ძალიან საინტერესო თქვენ მოსაზრება. კონკრეტულად უსუფაშვილის პარტიაზე. მოძრაობაზე, სადაც რამდენიმე ფაქტია, რაც ამას მარწმუნებს. აი მაგალითად მოდით თქვა. მანისი მარნეული ჩოხატაური გორი ბოლოს წარდგენები. ამ წარდგენების დროს მასთან გადავიდა, ესე იგი ოცნებიდან გადავიდნენ მასიურად წარმომადგენლები თვითმართველობის. გამგებელი მაგალითად დმანისში, რომელიც იყო 11 წელს აქტივისტი ოცნების, 12-ში იყო ოცნების შტაბის უფროსი. გორში გადავიდა 50 ადამიანი. მოქმედი მაჟორიტარები. გორში გადავიდა ნანიტაშვილი, ტელევიზიის დირექტორი, ხა ბევრს არ ვილაპარაკებ ამ პიროვნებაზე, პირველი ნომერია სიის, მერობის კანდიდატი, რომელიც არის მოქმედი გამგებელი. მე ასეთივე სიტუაცია ჩოხატაურში, სადაც მესამე ნომერი მაგალითად არის დავით ოდრია, რომელიც იყო ერთი კვირის წინ ოცნების სიაში, ერთი კვირის წინ. ასეთი ტენდენცია შეგახსენებთ ახლა 2000 16 წელს ვინ გადადის ხელისუფლებიდან ასე მასობრივად 50 წევრი საჯარო განცხადებებით წინა საარჩევნოთ ოპოზიციაში. როდის ხდება ეს? როდესაც ისინი ხედავენ თავშესაფარს, გარანტიებს, როდესაც ვიცით რომ სუსიმართავს მთელ ამ პროცესებს, როდესაც ვერ დამიდასტურებს ახლა ვინმე რომ უსუფაშვილის ღირებულებებთან აქვს რაიმე კავშირი, მაგალითად ნანიტაშვილსთან, რამდენიმე იქაურ აქტივის ან მოქმედ მაგალითად მოქმედ გამგებელს. პრორუსულებთან რომ ვახსენეთ ეს რამე კავშირში არის? ახსენეთ რომ ეს მეთოდი რაიმე კავშირში არის პრორუსულობასთან? პრორუსული საყრდენები ფსევდო პოპოსური პარტიები, ანუ მაგრამ არა პრორუსული, მოდის პრორუსული არის, არის ერთი არის ძალები, რომელსაც პატრონი ყავს და ხელმძღვანელი და მაკონტროლებელი რუსეთში და მეორე არის, რომელსაც ყავს პატრონი და მაკონტროლებელი საქართველოში. ეს არის პოსტსაბჭოთა მეთოდები. ეს ერთადერთი პარტია უსუფაშვილის. მე ვლაპარაკობ ამაზე, მაგრამ ფაქტები მაქვს. გასაგებია. ეს არის რუსეთის მართვის მეთოდები. რუსეთში ასე იმართება ფსევდო ოპოზიციით, სატელიტური პარტიებით, რელიგიური აქცენტებით, იქ ღირებულებით.
ფასეულებზე დასავლეთის ფასეულებზე ესეთი არასწორი ინფორმაციით. ამიტომ ჩვენ ამ თავს პროცესს უყურებთ ეს კომპლექსურად. საპატრიო კარ არის ერთადერთი ინსტიტუტი ქვეყანაში ამ მიმართულებით ძალიან ბევრი სახიფათო ნაბიჯი. ერთი და სანამ ესეც უნდა გკითხოთ აუცილებლად ჩვენ დრო ამოიწურა და მოკლე პასუხი თუ შეიძლება ხათუნა დავით ბერძენიშვილი საუბრობდა რომ ეს ციანდის სკანდალიც არის ხელისუფლების მიერ ინსპირირებული იმისათვის რომ ხელისუფლება ბიძინა ივანიშვილმა გაიძლიეროს თავისი პოზიციები საპატრიარქოში. ამ თქვენ კონტექსტში რომელიც ახლა ახსენეთ, ამას როგორ ხედავთ ციანდის სკანდალს? მოკლედ თუ შეიძლება. ის რომ ეკლესიის დისკრედიტაცია ხდება, ამაში არც ერთი არც პოლიტიკური პარტია თუ სხვა პარტიების გააკრიტიკებს საპატრიარქოს ან რესპუბლიკური პარტია არაფერს შეში არ არის. დისკრედიტაცია ხდება ეკლესიის შიგნიდან, როდესაც ვისმენთ რიგი ეპისკოპოსების, ესე როგორ გითხრათ, ისე ესაუბრებიან ხელისუფლებას რიგი ეპისკოპოსები, თითქოს ისინი იყვნენ, ესე იგი, მათ შეუძლიათ ესეთი ულტიმატუმი ელაპარაკონ ხელისუფლებას. ხელისუფლებამ ვერ გამოიძია ეს საქმე და ძალიან კარგად გვახსოვს ხელისუფლების წარმომადგენლების საუბარი, როდესაც ეს ქვეყანა ინგრეოდა, საპატრიარქზე მზადდებოდა ასეთი მკვლელობა და რომელიც პირდაპირ იყო ჩარეული ამ შიდა პროცესებში. შეხვედრები, ეს იყო ძალაუფლების განაწილება და საბოლოო ჯამში იქამდე მივიდა ხელისუფლება ის პოზიციები მან ვერ გამოიწია, ვერც ერთმა სამართალდამცავ ორგანომ ვერ გამოიწია რა ხდება სინამდვილეს ჩენდის საქმეს. რომელიმე მოქალაქეს რო კითხოთ რომ გაერკვია თუ არა და რა ხდება, ვერან ვერ გვიპასუხოს. დამარცხდა საპატრიარქოც ამ პროცესში, იმიტომ რომ სრული დისკრედიტაცია მოხდა მართლა და პასუხი არც იქ არ არის. დამარცხდა ყველა ინსტიტუტი, მათ შორის სამართალდამცავ ინსტიტუტები და ხელისუფლება. ხელისუფლება. ეს არის გასაგებია და ბოლო ეს არის სწორედ ამ ბიძინა ივანიშვილის გავლენები, კი, ხელისუფლება ცდილობს რა შეიძლება დიდი გავლენა ქონდეს ეკლესიას და ჩვენ ეს არ გვინდა სწორედ ბატონო. ჩვენ გვინდა მოკიდებელი და დისკრედიტაციის გზით რო იყო ამ დისკრედიტაცია არის გზა გავლენის მოსაპოვებლად. გზა გავლენის მოსაპოვებლად. გასაგებია. და ბოლო კითხვა, დიმიტრია, თქვენც ასე ვაკითხოთ, მოკლედ იყოთ, აქ თქვენ რაღაცაში დაეთახოთ ქალბატონ ხათუნას, თქვენ ისაუბრეთ რომ გამოხატვის თავისუფლებაზე, რამდენჯერმე ახსენეთ ეს სიტყვა და მაინტერესებს ამ დებატების შემდეგ თქვენ ფიქრობთ თუ არა რომ ის, რაზედაც საუბარია რესპუბლიკელების პოლიტიკურ კლიპში, ეს არის გამოჩდება გამოხატვის თავისუფლებაში და არაფერი არ აქვს საერთო პროვოკაციასთან. ფიქრობთ თუ არა შეიცვალეთ თუ არა აზრით თუ ისე თქვენს აზრზე დარჩეთ? აი შესანიშნავად ფლობთ, ესე იგი, ტექნოლოგიას, სუ სხვა კონტექსტში ნათქვამი ფრაზები გაასაღოთ, ესე იგი, თითქოს და მე ქალბატონი ხათუნას მიერ გაკეთებულ განცხადებას, ესე იგი, აღვიქვამ გამოხატვის თავისუფლებად. რა თქმა უნდა, მას აქვს უფლება ისაუბროს, თუმცა როდესაც ოფიციალურ კლიპში არის პროვოკაციული ხასიათის ფრაზები, რომელიც ცილის წამებლობას შეიცავს და აშკარად ეწინააღმდეგება სახელმწიფოს ინტერესებს და კიდევ ერთხელ ვიმეორებ ბლახავს სახელმწიფო ინტერესებს, უნებრივი ეს აუცილებლად უნდა იყოს სამართლებრივი შეფასების საგანი. რაც შეეხება გამოხატვის თავისუფლებას, მე ამ შემთხვევაში ქადაგებიდან მოყვანილი ფრაზების შესახებ აღვნიშნე. რაც შეეხება ქალბატონ ხათუნას მიერ განვითარებული იქ არის თავისუფლება ევროპას უკანალზე დაფუძნებული. ჩვენ წინაშე ახლა იმყოფება სეკულარული დემოკრატიის თვალსაჩინო წარმომადგენელი ძალა, ძალის ლიდერი, რომელმაც სეკულარიზმის მხარე ძალიან დამაინტერესა. ვიცით რა, კლასიკური გაგებით სეკულარიზმის, მაგალითად ფრანგული სეკულარიზმი ჩვენთვის საქართველოში აბსოლუტურად მიუღებელია როგორც მოდელი, აბსოლუტურად, იმიტომ რომ ჩვენ სუ სხვა რეალობაში ვცხოვრობთ. ჩვენ ეკლესია უნდა იყოს დამოუკიდებელი. უნდა იყოს დამოუკიდებელი, მაგრამ სეკულარიზმი თავისი კლასიკური გაგებით როგორც ანუ პრემიერს ეთანხმებით, ბატონო. სხვათაშორის პრემიერმა, როდესაც ეს განცხადება გააკეთა, ძალიან სწორ კონტექსში გააკეთა ეს განცხადება, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში კლასიკური სეკულარიზმი ნაგულისხმები იყო ფრანგული რადიკალური სეკულარიზმის მოდელის თვალსაზრისით და მსგავსი ტიპის რასიშას არა კლასიკური იმას ეთანხმებით. კონსტიტუციაში წერია რომ ეს არის სეკულარული სახელმწიფო და დამოუკიდებელი უნდა იყოს ეკლესია. ამ დეკლარირებულ ქართული მოდელის ფარგლებში დიახ. ქართული მოდელის ფარგლებში ის რომ სახელმწიფოსგან დამოუკიდებელი უნდა იყოს ეკლესია და სახელმწიფოს არ უნდა ქონდეს ჩარევის უფლება ეკლესიის საქმეებში. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, თუ კი მსგავსი ფაქტები დოკუმენტალურად მტკიცებულების დონეზე თქვენ გაგაჩნიათ, თქვენი უცხებიდან თქვენს უნდა წარმოადგინოთ ქალბატონო ხათუნა. გასაგებია, შეჯამების კენ წავიდე და შემაჯამებელ სიტყვაში გაქცემთ კიდევაც პასუხს. საქმე რაშია, ესეთ ქალბატონო ხათუნა, რომ ეკლესიის წინააღმდეგ გეგმაზომიერად, მეთოდურად, მიზანმიმართულად მიმდინარეობს მადისკრედიტირებელი კამპანია.
ეს კამპანია დაიწყო ჯერ კიდევ სააკაშვილმა, ოღონდ მაშინ ქვის გროვების კამპანიას უფრო გავდა ეს ფარულ ასე ვთქვათ რეჟიმში მიმდინარე დისკრედიტაციის, დაშანტაჟების, გარკვეული პირობების შექმნის, პრივილეგირებული ფენების გამოყოფის, იქ ჩანერგვის, იქ მოსმენის, იქ ჯიბების ჩუქების, იქ მოსმენების, საშუალებების ერთ წუთით და წლების განმავლობაში წლების განმავლობაში გარკვეულმა სამსახურებმა მოიპოვეს მნიშვნელოვანი მადესკრედიტირებელი ინფორმაციები და ეს ინფორმაციები არსებობს, რა თქმა უნდა. მაკამის ეჭვი. ხოლო მას შემდეგ, რაც ქართული ოცნება შემოვიდა კოჰაბიტაციის ფარგლებში და შემდგომში უკვე ღიად გამოავლინა, ასე ვთქვათ, ნეოლიბერალურმა ინტერნაციონალმა უკვე ახალი კამპანიის დაწყების შესახებ და თქვენ რეალურად უკვე დაარტყეთ ეკლესიას იმ ძალების ინსპირირებით, რომლებიც თქვენს უკან დგანან. Da neoliberaluri ertoba gamoiqadeba liberaluri internatsionali uda davasulobaga romosats tken tsarmoadgen romosats tken tsarmoadgen romosats tken tsarmoadgen uda davasulobaga kanondebobas gaetsani da auditis amiton relodeba shemdegis uda davasulobaga madror dartsunebuli imashi rasats ekhla vitqvi rom tkveni sarcheno politikuri klipi ar emsakhureba sarcheno mizans ის ემსახურება ორ მიზანს, ორი კულტურის მოკვლის მიზნით არის გაკეთებული. ერთის მხრივ თქვენ გააკეთოთ ახალი დაფინანსების მოპოვების კამპანია კანონმდებლობას იცნობთ ფონდებიდან, რომლებიც სწორედ ამ მიმართულებით კანონმდებლობას იცნობთ როგორც ქუჩი იყო აღნიშნული გაბედულ და პროვოკაციულად განწყობილ ძალებს დააფინანსებენ. ინახავთ აუდიტის დასკვნა 20 ლარის საუბარზე რესპუბლიკურ პარტიაში. ერთის მხრივ და მეორის მხრივ თქვენი კამპანია მიზნად ისახავს იმ კამპანიის გაგრძელებას, რომელიც 10 წლის წინ არის დაწყებული ჯერ კიდევ და ეკლესიის მიზან მიმართულ დასუსტებას. 10 წლის წინ არა, მოკლედ გიპასუხოთ. 94 წელს წლებში პარტიას გაკეთებული აქვს სეკულარიზმის გასაგებია პოზიცია თქვენს კამპანიასთან დაკავშირებით. ძალიან დიდი მადლობა, ქალბატონ ხათუნა, ძალიან დიდი მადლობა. ბატონ დიმიტრი, დიდი მადლობა ჩვენს სტუმრობისთვის. ჩვენი შემდეგი გადაცემა შემდეგი სტუმარი ელენე ხოშტარი.